მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაღართან. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა იქნება საეკლესიო ცხოვრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, როგორიც არის მოსაყდრეობა და ჩვენ შევეცდებით, რომ ისტორიულ და თანამედროვე კონტექსტში განვიხილოთ ეს. დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან სულიწმიდის სახელობის მონასტრის იღუმენი მიქაელი ბრეგვაძე და ისტორიის დოქტორი ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის გიორგი წერეთლის აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტის ასოცირებული მკვლევარი გიორგი მაჭარაშვილი. დიდი მადლობა მობრძანებისათვის, ბატონო გიორგი, მამაო, დიდი მადლობა. მოგესალმებით. ჩვენს რეალობაში დრო და დრო აქტუალური ხდება ამ საკითხის გარშემო მსჯელობა. ჩვენ ვიცით, რომ 2017 წლის 23 ნოემბერს გიორგობა დღესასწაულზე პატრიარქმა დაასახელა მისი მოსაყდრე და არა ერთი გამოხმაურება მოჰყვა ამას, როგორც ნეგატიური, ასევე შემდგომში იყო გარკვეული ახსნა, განმარტება, კვლევები, დაზუსტება, სინოდზე მოხდა დაზუსტება ტერმინოლოგიური თვალსაზრისით. და მაგრამ მთავარი თემა რჩება რამდენიმე საკითხი, რომელს გაშლასაც აქ ჩვენ შევეცდებით. ბატონ გიორგი, პირველი მინდა თქვენთან გადმოვიდე შეკითხვით. აქვს თუ არა ეკლესიის თავს მოსაყდრის დასახელების უფლება, რა გვაქვს ისტორიული მონაცემები ამ კუთხით და შემდგომში კიდევ გაჩნდება კითხვები, რომელსაც გზადაგზა დაგისმთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Პირველ რიგში პატარა განმარტებას გავაკეთებ თქვენი ნებართვით, ანუ რატომ ივეცი თავს უფლება, რომ შევხებოდი ამ საკითხს. მოგეხსენებათ, არ არის იოლი ასეთ საკითხებზე მუშაობა, იმიტომ რომ უზარმაზარი მემკვიდრეობა დაგვიტოვეს ეკლესიის მამებმა, როგორც ბიზანტიური პერიოდის, ისე პოსტბიზანტიური პერიოდის. ეს წყაროები სრულად გამოცემული და შესწავლილიც არ არის. ანუ რატომ მაქვს ამას მნიშვნელობა, იმიტომ რომ როდესაც ვეძიებთ, აი სწორი გამოსავალი რა არის, აუცილებელია, რომ გავითვალისწინოთ ეს ჩვენი მემკვიდრეობა, რაც გვაქვს და ეს უზარმაზარი მემკვიდრეობა. ჯერ წყაროებიც არ არის სათანადოდ გამოცემული, აი იგივე ბერძნული პატროლოგია, როცა გამოიცა, მისი საძიებლები, დეტალური საძიებლები ჯერ კიდევ არ არის გამოცემული. მაშინ ჯერ ბევრი ხელნაწერი არც იყო შესწავლილი. პოსტბიზანტიური პერიოდის პატროლოგია ახლახან რამდენიმე წლის წინ დაიწყო მისი გამოცემა. თვითონ ბიზანტიურ პატროლოგიაში არ არის თქვათ ქართველ მოღვაწეთა და არაბ, ასე ვთქვათ, ბულგარელ მოღვაწეთა და ასე სხვა მართლმადიდებლების თხზულებები შეტანილი. ანუ ჩვენ ვეძიებთ, რა არის მართლმადიდებლობა და იმის მიხედვით ვარკვევთ, რაც მართლმადიდებლობა არის, ის რაც ყოველთვის ყოველგან იყო აღიარებული და არა ცალკეულ რომელიმე ვთქვათ ქვეყანაში, ხო? ეკლესიის მამები ასე არკვევდნენ. რატომ ივეცი თავს უფლება, რომ ამ რთული საკითხის შესწავლისთვის მომეკიდა ხელი? ჩემი სადოქტორო დისერტაცია ეხება აი ამ საეკლესიო საკითხებს და აქედან გამომდინარე, რადგან გარკვეული გამოცდილება მაქვს ამ მართლობით კვლევის, გადავწყვიტე, რომ ხელი მომეკიდა უშუალოდ ამ საკითხისთვისაც, აი რას აღნიშნავს მოსაყდრე და როგორია ეკლესიის ტრადიცია ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით. აი ჩვენ ჰქონდა თუ გვეუბნებიან ხოლმე ოპონენტები, რომ მოსაყდრის ინსტიტუტი არის სუფთა რუსული მოვლენა, რუსული ეკლესიის წიაღში დაბადებული მოვლენა და თუ ჩვენს რეალობაში ეს ხდება, ეს არის მხოლოდ გავლენა და გადმონაშთი რუსული ეკლესიისა. აი ამ კუთხით საინტერესო იქნება ისტორიულად, თქვათ, ბიზანტიური ტრადიცია და პოსტბიზანტიურ პერიოდში რასთან გვაქვს საქმე, როდესაც მსგავსი რა მოვლენა განიხილება? სიმართლე გითხრათ, გავოცდი, რატომ დაუკავშირეს ეს ინსტიტუტი, მოსაყდრის ინსტიტუტის არსებობა, მაინც და მაინც რუსეთს. იმიტომ რომ ეს მსგავსი ტრადიცია და პრაქტიკა არამხოლოდ ბიზანტიაში არსებობდა, უფრო ადრეც ეკლესიაში არსებობდა მოციქულთა მოწაფეების დროიდან. ამ დროს ჯერ რუსეთი არც გაქრისტიანებული არ იყო და მით უმეტეს. ანუ რა იგულისხმება მოსაყდრის ინსტიტუტში? პირველი ის, რომ აქვს თუ არა მღვდელმთავარს დაასახელოს კანდიდატი, მისი კათედრის მომავალი მღვდელმთავრის კანდიდატურა, რის დასახელების უფლება აქვს თუ არა,
და აქვს თუ არა მდელოთავის უფლება რომ ყავდეს თანაშემწე. მოსაყდრის ინსტიტუტი რუსულიდან მომდინარე ვერ იქნება იმ მარტივ მიზეზის გამო რომ ასეთი ტრადიცია და პრაქტიკა ეკლესიაში არსებობდა როგორც ბიზანტიურ პერიოდში ასევე უფრო ადრეც მოციქულთა დროს და მოციქულთა მოწაფეების დროიდან არსებობდა ასეთი პრაქტიკა, კერძოდ რაზე ვსაუბრობთ, რომ მღვდელმთავრებს შეეძლოთ დაესახელებინათ კანდიდატი, ვინ მიაჩნდათ მათ სასურველ პიროვნებად, რომ ღირსეულ პიროვნებად, რომ მათ კათედრაზე მათ შემდეგ ის ყოფილიყო. ეს ერთი და ასევე მეორე ტრადიცია რაც იყო ეს, რომ მღვდელმთავარს შეეძლებოდა ყოლოდა თანაშემწე. აი ეს ორივე წესი თავიდანვე იყო ეკლესიაში და ეს რუსეთიდან რატო მომდინარეობს გაუგებარია, რატო ფიქრობენ ასე რომ მომდინარეობს რუსეთიდან. ზოგადად ამაზე ცალკე შეიძლება მსჯელობა, თუმცა შეიძლება ამისი თქმა რომ როდესაც უნდათ რაღაცა მოვლენის დაკნინება, პროპაგანდის ნაწილი ხდება, აკრძალული ხდება ამ თემაზე პოზიტიურად საუბარი და ამ შემთხვევაში ყველა ინსტრუმენტს იყენებენ და ზოგჯერ პარადოქსიც კი არის ხოლმე. თუ რაიმე არის დარღვევა, მაშინ შესაძლებელია ვილაპარაკოთ ერთ დარღვევას. აქ თუ კი რაიმე არსებობს, სულ ყველა დარღვევას ერთდროულად ასახელებენ ხოლმე. ერთი ის არის, რომ თურმე ისტორიული გაგება ამას არ ჰქონია მოსაყდრის ინსტიტუტს და მეორე ის არის, რომ რუსული გავლენით მოხდა, ვთქვათ, მოსაყდრის შერჩევა. ამ თემას კიდევ დავობრუნდები, აი მეორე რაც დავასახელე. თუმცა, როდესაც ესეთი მონდომებით ხდება დაკნინება, ცხადი ხდება, რომ ეს არ არის ობიექტური შეფასება, არამედ ეს არის პროპაგანდის ნაწილი, სადაც რაც მეტ იარაღს იხმარ, თითქოს უფრო კარგია სინამდვილეში, ეს ამხელს რომ მიზანია რაღაცა მისაღწევი აი ამ არგუმენტაციის შედეგად. მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ მოსაყდრის ინსტიტუტი ამ შემთხვევაში უბრალოდ იყო, ასე ვთქვათ, საშუალება მიზნის მისაღწევად. ანუ ამ შემთხვევაში ესეთი შთაბეჭდილება დამრჩა, რომ მთლიანად ეკლესიის დისკრედიტაციას უფრო ისახავს და მიზნად ეს კამპანია, ვიდრე უშუალოდ თქვა მოსაყდრის ინსტიტუტის. თქვა უნდა ერთ-ერთი შემადგენელი რგოლი იყო მთელი იმ ჯაჭში, რასაც ჩვენ. თორე ის შეფასებები, რაც გააკეთეს, რომ ეს არის ყოლა და ანტიკანონიკური ფენომენი, ანტიეკლესიური ფენომენი, ანუ გამოდის რა და ეს რა გამოდის, რომ ესე იგი მოსაყდრე ჩაწერილია, იქ მოიხსენიება ჩვენი ავტოკეფალიის აღდგენის აქტშიც, საქართველოს ეკლესიის მართვაგამგეობის დებულებებში, პატრიარქების ბრძანებებში, ანუ გამოდის, რომ მთელი ეს ჩვენი ავტოკეფალია და რაც გვაქვს აღდგენილი, ამ უკანონობის და ანტიკანონიკურობის შემცველია, ანუ საით უმიზნებენ, საით მიყავთ მაშინ საქმე, ხო? ანუ და ვინ უნდა დამოაწესრიგოს მაშინ ეს უკანონობა, თუ ეს უკანონობაა? Ну, თანამედროვე ექსპერტებმა და ეცით თეოლოგს უწოდებს თავის თავზე ყველაზე ხშირად. ისტორია გვაჩვენებს, რომ ჩვენ ავტოკეფალიას საფრთხე მარტო რუსეთისგან არ დამუქრებია. მანამდე ადრე გიორგი ათონელს უწევდა ჩვენი ავტოკეფალიის კანონიკურობის დაცვა და დასაბუთება ბიზანტიელების წინაშე, ანტიოქიის პატრიარქების წინაშე იცავდა საქართველოს ეკლესიის კანონიკურ უფლებებს, ასე რომ საფრთხე ამ მხრივ მარტო რუსეთიდან არის, სხვადასხვა მხრიდან შეიძლება მომდინარეობდეს სამწუხაროდ საფრთხე და ეტყობა გამოცდილება არ ყოფნის, აი ზოგიერთ ჩვენ ახალგაზრდას ადვილად შეიძლება მოექცეს, თქვა, თავისი უცხოელი მასწავლებლების გავლენის ქვეშ შეიძლება და ვერ გაერკვეს. თუმცა არც ერთ შემთხვევაში ამას ჩვენთვის გამართლება არ აქვს, არც რუსეთის შემთხვევაში, როდესაც ავტოკეფალია გაგვიუქმეს და არც იმ შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ამისი მცდელობა იყო. დაუბრუნდეთ თემას, მე მამა მიქაელს ვთხოვ, აი ისტორიულ კონტექსტში ჩვენ რა ტერმინით, რა ფორმით გვხვდება მსგავსი მოვლენა? კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ მაყურებლებს და დავიწყებ გიორგის გაკეთებული შესწორებით, რომ რეალობაში ჩვენ არ გვაქვს გამოცემული ისტორიული ტექსტები, რომლითაც ჩვენი მრევლი, ჩვენი საზოგადოება ადვილად და ხელმისაწვდომად გაეცნობა იმ წყაროებს, რითაც დასტურდება, რომ საქართველოს მოსაყდრის ინსტიტუცია
ეს არის ეკლესიაში ოდითგანვე მოციქულთა ეპოქიდან არსებული ინსტიტუცია და დღესაც არსებობს. Amitom, მოვიყვან მაგალითებს, რატომ ამ შესავალს რატომ ვაკეთებ, იმიტომ რომ ძალიან ადვილია ასეთ ვითარებაში პოზიციონირება და ძალიან ადვილია დემაგოგიის გავრცელება. Ეხა რა ვითარება გვაქვს ჩვენ? Პირველი ტერმინი, სადაც ჩვენ ვკითხულობთ დოგმატიკონებში მოსაყდრეს, ეს არის მამის ძის და სულიწმინდის თანაარსებობა. Anu, mama aris ძის თანამოსაყრე, მოსაყდრე და ძე არის მამის თანამოსაყდრე. Ამის შემდეგ ეკლესიაში, როდესაც თანაბარუფლებიანი ეპისკოპატი იქმნება, საეპისკოპოსო დასასხდომს, რომელიც საკურთხეველში გვაქვს, ეწოდება სინქრონო. Anu, შუაში ძის პატრიარქი და ყველ მის მარჯვნივ და მარცხნივ ყველა მჯდომარე ეპისკოპოსი არის თანამოსაყდრე. Ძალიან საინტერესოა, როგორ ესმით ეს ტერმინი დღეს და როგორ ესმოდათ მოციქულთა ეპოქაში. მოციქულთა ეპოქაში ჩვენ რა ვითარება გვაქვს? მოციქულები მიდიან წარმართულ ქვეყნებში საქადაგოდ და შემდეგ იქ ტოვებენ მოსაყდრეებს. იმ ეპოქიდან მოყოლებული თითოეული საპატრიარქო და ავტოკეფალური ეკლესიის კათედრა იწოდება იმ მოციქულის სახელის საყდრად. Მაგალითად, საქართველო იწოდება ანდრია პირველწოდებულის საყდრად. რომი იწოდება პეტრე მოციქულის საყდრად. თქვათ ეგვიპტე მარკოზ მოციქულის საყდრად და ასე შემდეგ. Ანუ როდესაც მოციქული ჩადიოდა რომელიმე ქვეყანაში და იქ ქრისტეს სარწმუნოებას შეხვდებოდნენ სარწმუნოებით, ამ შემთხვევაში იქ ტოვებდა მოსაყდრეს და მოსაყდრე იყო ცოცხალი ამ დროს. მოციქული ცოცხალია და მისი მემკვიდრე ცოცხალია. რა თქმა უნდა, ეს თვითონ მოსაყდრის შემდეგ დადგინების ინსტიტუტი, რომ მე ერთმა მოციქულმა დავადგინე მოსაყდრე და შემდეგ ჩემმა დადგენილმა ასევე აირჩია სხვა მოსაყდრე, ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო ძველ ეკლესიაში და ბატონმა გიორგიმაც დაასახელა ძალიან კარგად ჩანს თვითონ უძველეს წყაროებში, რომელიც გვაქვს შემორჩენილი. Ძალიან საინტერესოა აი მაგალითად სწორედ ამ მიმართულებით როგორ ესმით საქართველოში მოსაყდრეობის ინსტიტუტი. Აი მაგალითად ბოლნელი ეპისკოპოსი 10 საუკუნეა მოგეხსენებათ ამბობს ასეთ რამეს. ქადაგებაში სათფურებისათვის წმინდა ეკლესიისა, რომელსაც ყოფენ იერუსალიმს. უფალმა წმინდა სამას საყვარელსა მოწაფესათვისა კლიტენიცა სასუფეველისა ცათაისა მივესწნა და მის სახელმწიფება იმას და მისთანა ყოველთა მოსაყდრეთა და მღვდელმოძღვართა. Ანუ თითოეული მღვდელმოძღვარი, იგულისხმება ეს პატრიარქები იწოდებოდნენ მასში მღვდელმოძღვრებად, არის სამოციქულო საყდრის მოსაყდრე. გახსოვთ ამაზეც იყო ხო კამათი, რომ ტახტის მოსაყდრეთ უნდა იწოდებოდეს თუ უშუალოდ პატრიარქის მოსაყდრეთ უნდა იწოდებოდეს. რა თქმა უნდა, ეს არის ტახტის მოსაყდრე. იმიტომ რომ სამოციქულო საყდარი იგულისხმება და არის საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე. მაგალითად, იგივე დატვირთვით, ესე იგი, ბაგრატ მეფის წმინდა გიორგის მონასტრისადმი შეწირულობის სიგელში ვკითხულობთ, ეს არის 15 საუკუნე, 1465 წელია, დაუსაბამოისა ღმრთისა პირითა, უფროისად კურთხეულისა დედოფლისა ჩვენი საღვთისმშობელისა, ჩამორთვლილია მარადის ქალწული მარიამი, წმინდათა მოციქულთა 12-ა, სამოციქულოთა საყდართა და მოსაყდრეთა მადლითა. Ანუ ყოველ სამოციქულო საყდარზე ჯდომი პატრიარქი ის თავად მოსაყდრე არის მოციქულისა და ყველა ეპისკოპოსი თანამოსაყდრეა და აი თანამოსაყდრეობას აი სიტყვა თანას თუ სინქრონოს ჩამოვაცილებთ მაშინ გამოდის მოსაყდრე. აქ არის ძალიან საინტერესო ტერმინი ეს მუდმივად იცვლებოდა ეკლესიაში და რას გულისხმობს? მაგალითად ადგილი მოადგილე. საყდარი მოსაყდრე. და იყო ასეთი ტახტი და მეტახტე. ოღონდ ძალიან იშვიათად გვხვდება ეს ტერმინი საეკლესიო პრაქტიკაში მხოლოდ მე-4-5 საუკუნეში, როდესაც სინკათედროს. არა სინქრონოს, არამედ სინკათედროს. და მუდმივად იცვლება ეს ტერმინები, მუდმივად იცვლის ესე იგი თავის მნიშვნელობას, მაგრამ ყველაზე საინტერესო რა არის? 1261 წლიდან 1453 წლამდე უკვე პალეოლოგების ეპოქაში მოსაყდრის ინსტიტუცია აღდგა როგორც ზუსტად ანალოგი სამოციქულო ინსტიტუციის. Რა ხდებოდა? კონსტანტინოპოლის პატრიარქმა
Uicumene საზღვრებს გარეთ, ანუ რომის დიოცეზების საზღვრებს გარეთ, ფართო მასშტაბიანი მოციქულებრივი მოღვაწეობა გააჩაღა და თითოეულ, ესე იგი, რეგიონში, ცენტრალურ ქალაქებში, სადაც ქრისტიანობა მიიღეს, დასვა ტოპოტირიტისები, ანუ მოსაყდრეები, მისი მოსაყდრეები. Აი, პალეოლოგების ეპოქაში მოსაყდრე ადგა მოსაყდრეს ინსტიტუტი აღდგა, როგორც იყო უძველეს ეპოქაში და თუ მაგ ანუ კათედრებზე დაადგინეს. კათედრებზე დაადგინა, ახალი კათედრები შექმნა. ახალი კათედრები შექმნა. გახსოვთ ხომ მესამე მსოფლიო კრებაში იქ ნათქვამია, რომ ჯულის კანონი აუცილებელია მხოლოდ იმ სასულიერო პირებისათვის და იმ საზოგადოებისათვის, რომლებიც ოიკუმენეს საზღვრებში ცხოვრობენ. ანუ მაშინდელ მსოფლიოდ რაც იწოდებოდა. ქართულში ითარგმნება მკვიდროანთა. Da, ai საზღვრებს გარეთ, საჭირო იყო უკვე 60-ქულო მოღვაწეობა და სწორედ პალეოლოგების ეპოქაში 60-ქულო ფორმატით აღდგა მოსაყდრეობის ინსტიტუტი. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. Ძალიან საინტერესოა. Ძალიან საინტერესო არის, თუმცა ეს ესეთი შორეული ისტორია არის და უფრო როგორც ჩანს, სხვადასხვა დროს სხვადასხვა აქცენტი კეთდებოდა უფლეო მოვალეობის თვალსაზრისით, რა უნდა ეკეთებინა მოსაყდრეს. Თუმცა ამ შემთხვევაში კარგი იქნება, რომ მოვახერხოთ და ესეც დავაზუსტოთ, მიუახლოვდეთ იმ მდგომარეობას, რაც ჩვენს შემთხვევაში არის, ჩვენს რეალობაში არის და აი ამ ჭრილში რა ჩანს ისტორიულად. Ისტორია ცოცხალია ეკლესიის თავი და მასთან თანამშრომლობს, თანამოსაყდრეობს თანამმართველობს მღვდელმთავარი, აი ბიზანტიის პრაქტიკაში რა გვაქვს და წეღა როგორც შევეხეთ, აი პოსტბიზანტიური პერიოდი ძალიან საინტერესო ამ კუთხით. თქვენ ნებართვით, სანამ უშუალოდ ამ კითხვაზე გიპასუხებთ, პატარა განმარტებას გავაკეთებ. Ანუ რატომ დაუშვეს ასეთი შეცდომა ეკლესიის ოპონენტებმა და რატომ მიიჩნიეს ეს მონარქიული პრინციპის შემოტანა ეკლესიაში და ანტიკანონიკულად. Იმიტომ რომ აი თქვათ, აი ქართლის ცხოვრებაში თუ გადავშლით, წერია რომ თქვათ, აი თამარი მამამისმა გიორგი მესამემ თანამოსაყდრედ დაისვა. ასევე თამარმა თავისი ძე ლაშა გიორგი მოსაყდრედ დაისვა. Მოსაყდრე ამ შინაარსით მონარქიული მნიშვნელობით, კი, ტახტის მემკვიდრის მნიშვნელობით, გეორგიევსკის ტრაქტატშიც არის მოსაყდრეები ნახსენები, ანუ უფლისწულები. ამიტომ როგორც ჩანს, აი ჩვენმა მეგობრებმა მიიჩნიეს, რომ აი ეს მოსაყდრის ინსტიტუტი, რაც ეკლესიაში არის, რომ ეს არის კანონდარღვევა, რადგან მონარქიული პრინციპის შემოტანა ეკლესიაში, როგორც საკუთრების გადახო, როგორც არგუმენტი, ასე წარმოადგინეს საზოგადოების, ფართო საზოგადოების წინაშე, თითქოს ეკლესიაში არსებული მოსაყდრის ინსტიტუტი ამ მონარქიულ წესს იმეორებს, რაც რა თქმა უნდა ასე რომ იყოს, ეს იქნებოდა კანონდარღვევა, მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ არის. Ანუ, უბრალოდ ტერმინი ფორმით. Ასე ბარემ განმარტოთ, როგორ ხდება რეალურად აი ჩვენს ტერმინი გარეგნული ფორმით გავს ერთმანეთს, ეკლესიაში არსებული მოსაყდრის ინსტიტუტის აღმნიშვნელი ტერმინი და მონარქიულ სახელმწიფოში არსებული მოსაყდრის ინსტიტუტის აღმნიშვნელი ტერმინი ფორმით გავს ერთმანეთს, გარეგნული ფორმით, თორე შინაარსი სულ სხვა არის. არჩევნით ხდება. ხო, ახლა ეკლესიაში რა ხდება? კი, ეკლესიაში რა დანიშნულება აქვს, რა უფლება მოვალეობები აქვს და რანაირად არსებობს და რა ფორმით და რისთვის არსებობს ეს ინსტიტუტი? მოსაყდრის ინსტიტუტი. მოგეხსენებათ, მოსაყდრე მოიხსენიება საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის აქტშიც. ხომ, ანუ თუ ეს უკანონობაა, გამოდისო ჩვენი ეს აღდგენილი ავტოკეფალია სამ უკანონობის ანტიკანონიკურობის შემცველი ყოფილა. საბედნიეროდ ასე არ არის და ამაში უკანონო არაფერი არ არის და რატომ? Რა ჩანს ისტორიიდან? მსოფლიო კრებების ეპოქაში, ხომ, მოგეხსენებათ, გზები და ტრანსპორტი ახლა მიმოსვლა რომ შედარებით გაცილებით გაადვილებულია, იმიტომ რომ განვითარდა ტრანსპორტი, მაშინ ასე არ იყო, ანუ პატრიარქები ვერ ახერხებდნენ ყოველთვის მსოფლიო კრებაში ჩასვლას და მსოფლიო კრებაზე დასწრებას და მონაწილეობის მიღებას. ამ შემთხვევაში აგზავნიდნენ იქ
თავის ტოპოტირიტის, ანუ მოსაყდრეს. Მაგალითად, მეექვსე მსოფლიო საეკლესიო კრების მუშაობაში იერუსალიმის პატრიარქმა სოფრონმა პირადად ვერ მიიღო მონაწილეობა და იქ გაგზავნა თავისი ტოპოტირიტისი, ასევე ალექსანდრიის პატრიარქმა და სხვა მსოფლიო კრების დროსაც ეს ჩანს მსოფლიო კრების აქტებში. Topotiritis, anu mosaqdre, raupleo mosilebit monatsileobda krebebshi, khom, msoplio krebebshi. Is iqo patriarkhis upleo mosili tsarmomadgeneli, aset shekhvedrebze, bisi sakhelit atserda khels, rogorc, tvkat, Aleksandriis patriarkhis tsarmomadgeneli, khels atserda rogorc Aleksandriis patriarkhis topotiritis. Aseve iqo magalitad adgilobriv saeklesio krebebzec, magalitad 1406 cels Constantinopolis patriarchma, Iosef Vrienosi, ცნობილი საეკლესიო მოღვაწე, გაგზავნა კვიპროსზე, ადგილობრივი საეკლესიო კრების ორგანიზებისთვის, ორგანიზების მიზნით, როგორც თავისი ტოპოტირიტისი. Ანუ ამ შემთხვევაში ტოპოტირიტისი არის პატრიარქის უფლება მოსილი წარმომადგენელი. Კიდევ ტოპოტირიტისი შეიძლება ყოფილიყო. ოდიში გიორგი, რადგანაც კვიპროს შევეხეთ. Დიახ. Გავიხსენებ დღევანდელი მთავარეპისკოპოსის შემთხვევაში რა ხდებოდა 2004 წელს ქრიზოსტომოს პირველი რომელიც მისი წინა მღვდელმთავარი იყო მთავარეპისკოპოსი იყო კვიპროსისა შეუძლოთ იყო და მისავე მოღვაწეობის პერიოდში ქრიზოსტომოს მეორე იყო მისი მოსაყდრე შემდგომში უკვე აირჩიეს ეკლესიის თავად და აი სულ ახლანდელი ისტორია არის მოვლენა ბერძნულენოვან ეკლესიაში რაც არის გაგრძელება იმ ტრადიციისა, რაზეც თქვენ საუბრობთ, ბიზანტიური ტრადიციისა მოქმედი მთავარეპისკოპოსის პირობებში ასევე თანა მოსაყდრეობდა, თანა მოქმედებდა, თანა მშრომელობდა მასთან ერთად მღვდელმთავარი, რომელიც შემდგომში სინოდმა აირჩია მომავალ მთავარეპისკოპოსად კვიპროსის. Არის უამრავი მაგალითი, ძალიან მოკლედ სულ რამდენიმე თვალსაჩინო მაგალითი მომყავს. Არსენი ალექსანდრიის პატრიარქი 1005 წელს გახდა იერუსალიმის პატრიარქის ტოპოტირიტისი, ვიდრე თეოფილე პირველს აირჩევდნენ პატრიარქად. ეს უკვე რა შემთხვევა? Წინ მოვიყვანე ეს შემთხვევა, როდესაც პატრიარქი აგზავნა თავის ტოპოტირიტის, ანუ უფლებამოსილ წარმომადგენელს მსოფლიო კრებაზე თუ ადგილობრივ კრებაზე. Ახლა ეს შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთი ავტოკეფალური ეკლესიის პირველი იერარქის ტახტი არის დაქვრივებული, კათედრა არის დაქვრივებული, ამ შემთხვევაში იერუსალიმის პატრიარქის კათედრა და აი არსენი ალექსანდრიელი პატრიარქი 1005 წლიდან ასრულებდა იერუსალიმის პატრიარქის მოსაყდრის, ანუ ტოპოტირიტისის უფლებამოსილებას სანამ აირჩევდნენ ახალ პატრიარქს. Მსგავსი შემთხვევები გვაქვს ასევე პოსტბიზანტიურ პერიოდში, მაგალითად ალექსანდრიის პატრიარქები მელეტიოს პირველი პიგასი და კირილე პირველი კონსტანტინოპოლის პატრიარქის ტოპოტირიტესები იყვნენ, მაშინ როცა კონსტანტინოპოლის პატრიარქის ტახტი იყო ვაკანტური. Ანუ რა ჩანს ამ მასალებიდან, რომ ტოპოტირიტისი ბიზანტიური პრაქტიკით და ტრადიციით შეიძლება იყოს მოქმედი პირველი იერარქის უფლებამოსილი წარმომადგენელი საერთაშორისო შეხვედრაზე, სადაც პატრიარქი თვითონ პირადად ვერ ახერხებს ჩასვლას და მონაწილეობის მიღებას, ეს ერთი. მეორე, როდესაც ერთი ავტოკეფალური ეკლესიის როდესაც ამის აუცილებლობა არსებობს, ავტოკეფალური ეკლესიები ეხმარებოდნენ ერთმანეთს, ხო? ცნობილია, ერთი ავტოკეფალური ეკლესიის პატრიარქი მეორე ავტოკეფალური ეკლესიის პატრიარქის ტოპოტირიტისით შეიძლება და ყოფილიყო. Თუ თქვათ, რაღაც საგანგებო ვითარება იყო და ვერ ხერხდებოდა იქ დროულად პატრიარქის არჩევა და ასე შემდეგ. Აი ახლა მოყვანილი მაგალითი ჩემს მიერ რაც მოიყვანე, ეს საუბრობს იმაზე, რომ გარდა იმისა, რომ დელეგირებული არის თქვათ რაღაცა კრებაზე ან რაღაცა შორს ამ ეკლესიიდან შორს მიმდინარე რაღაცა პროცესში მონაწილეობისათვის იქვეც მოქმედი მთავარეპისკოპოსის პირობებშიც
Ai tânămedrove eclesiis practica și tăriș, mai magali tăd mitropolitii Serapime, Oriata Sorcels, Dainișna Zimbabweși, Alexandris Patriarchis Topotiritis Sad. Romelțes ugați? Oriata Sorcels. Alexandris Patriarch Kalinikem. Iki atasua samuzdar cels gardaiți au atschorubis, borotslebi Constantinopolși gătara, holo Alexandriași tavisi torpotiritisi hauda datoebuli. Anu ise celeva da muhtari qoro budem tavars diplomatiuri misii tu ragaț danishulebi sak anu sheizleboda ro vtkvat budem tavars dasčiroboda utsxo kveqanaši gamgzoleba khangzlivi droit. Am shemtkhovashi tavis samtsqsos ase ver datoebda da, da, topotiritis, uitați, abarebda, romiehe, da, am sam, anu misi muadgile, tanașemce. Serbetis patriarch, dvesac ramdenime topotiritis, ca se drăulat, ruminetis patriarch, Titon Plops, schautok, epaluri eclesis, erti concretul, administrațiul erteulis, Kabadoki, Kesaria Kabadoki, topotiritis, tituls, anu Kesaria Kabadokia ecutunis Constantinopolis sa patriarchos, holo Ruminetis patriarchi Plops Constantinopolis sa patriarchos am teritoriis topotiritisis titulus. Am asupra simboluri khasiati aqs vidre realuri. Akhla ra khdeba Constantinopolshi. 1860 წლიდან დაწესდა ახალი თანამდებობა, რომელიც მიზნად რომელსაც ევალება Patriarhis arch amrchevi krebis organizeba, mas shemdeg rats taxti gaxdeba vakanturi. Da aiam tanamdeobis axsanishnavat gamoiqeneba termini topotiritisi, anu mosaqdre. Itsit ai rodesats nebismire eklesiastan dakavshirobi nebismiri sakites kanonikurobaze omschelobt. Am shemtkhovashi umtavresi aris ra ჩვენთვის მართლმადებელი ქრისტიანებისთვის ჩვენი მამების მემკვიდრეობა, ხო თქვა, პროტესტანტულ საზოგადოებაში სხვანაირად არის ამ შემთხვევაში. Ანუ ტოპოტირიტის სხვადასხვა ფუნქცია შეიძლება და ქონდა სხვადასხვა მეტნაკლებად განსხვავებული ფუნქცია სხვადასხვა ისტორიულ ეპოქაში, მაგრამ აი მამების მემკვიდრეობა რა არის? ჩვენი მამების მემკვიდრეობა თქვენი ნებართვით აი ამაზე წავიკითხავ, რომ შეცდომა არ დავუშვა გიორგი ათონელის მიერ თარგმნილ დიდ სვინაქსარში 23 თებერვლის საკითხავში ვკითხულობთ, რომ წმინდა პოლიკარპე ზმირნელმა, ეს მოგეხსენებათ გახლავთ, იოანე ღვთისმეტყველის მოწაფე, იოანეს მე, რომელი დაემოწაფა ღვთისმეტყველსა იოანეს ეგნატისთან, ანუ ეგნატე ღმერთშემოსილთან ერთად. Შემდეგ აი პოლიკარპე ზმირნელმა შემდგომაც წმინდისა Vukoli zminel episkoposisa xeldasqmul ikna episkoposta mier, rame tu tsinaitve etkva mis da delt mozgvartatvis tsminasa Vukolis. Anu Georgi Atonelis mier targmnili didi svinaksridan, kerzot 23 tebrulis sakitkhavidan vigebt ras, rom Ioane Ghtismetqvelis moçapem Vukole zmirnelma episkoposma მისი ტახტის მემკვიდრედ დაასახელა პოლიკარპე ზმირნელი. Ანუ დაუტოვა ანდერძი ეპისკოპოსებს, რომ ჩემი გარდაცვალების შემდეგ აი ამ კაცს დაასხით ხელი ეპისკოპოსად. მეტიც, აი ალექსანდრე კონსტანტინოპოლელმა პატრიარქმა მის შემდეგ პავლე კონსტანტინოპოლელის არჩევა ურჩია თავის სამწყსოს. Amas ვიგებთ Socrate scholasticosis მიერ დაწერილ ეკლესიის ისტორიის მეორე წიგნის მეექვსე თავიდან. Alexandre Alexandrielma თავისი ტახტის მემკვიდრედ Athanase Alexandrieli გამოარჩია. Ამის შესახებ Ermia Sozomeni წერს ეკლესიის ისტორიის მეორე წიგნის მე-17 თავში. Athanase Alexandrielma, ცნობილმა დიდმა საეკლესიო მოღვაწემ,
Petre Alexandrieli გამოარჩია თავისი ტახტის მემკვიდრედ. Ამის შესახებ გვაუწყებს თეოდორიტე კვირელი ეკლესიის ისტორიის მეოთხე წიგნის მე-17 თავში. მემკვიდრედ, მაგრამ ეს იმავდროულად მოსაყდრეობაც იგულისხმებოდა ამაში? Იმ აზრით, რაც ჩვენ ახლა ამოვიკითხეთ სხვადასხვა მოვალეობას ასრულებს. Ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, აქვს თუ არა მდელმთავარს აზრის გამოთქმის უფლება. Პირველად რო დავსვი შეკითხვა, იმის პასუხია. აქვს თუ არა მდელმთავარს იმის უფლება, რომ აზრი გამოთქვას, დაასახელოს კანდიდატი, ვინ მიაჩნია მას სასურველად მის კათედრაზე, რომ იყოს მის შემდეგ. ყველაზე საინტერესოა ნეტარი ავგუსტინეს მაგალითი ამ შემთხვევაში. ნეტარი ავგუსტინეს 110 ეპისტოლიდან ვიგებთ, რომ მისმა წინამორბედმა იგი საეკლესიო კრების გარეშე დაადგინა თავის ტახტის მემკვიდრედ, ანუ არაეპისკოპოსი ეპისკოპოსად ერთპიროვნულად დაასხა მას ხელი. თვითონ ნეტარი ავგუსტინე წერს, რომ ესო კანონის დარღვევა იყო და მასო შეეშალაო მის ხელმდაწყობს, იმიტომ რომ ერთადერთი ლეგიტიმური ორგანო, ვისაც აქვს უფლება, რომ არაეპისკოპოსი ეპისკოპოსად აკურთხოს, ეს არის კრება. Ერთკაც არ შეუძლია ეპისკოპოს აკურთხოს ეპისკოპოსად. Მაგრამ თვითონ ნეტარმა ავგუსტინემ შემდგომ თავისი ტახტის მემკვიდრე გამოარჩია და დაასახელა. Ანუ ამ აქედან რას ვიგებთ ნეტარი ავგუსტინეს ამ მაგალითიდან, რომ მდელმთავარს აქვს კანდიდატის გამორჩევის და დასახელების უფლება, მაგრამ ერთპიროვნულად მისი ეპისკოპოსად ხელდასხმის უფლება არ აქვს. ეს უკვე კანონდარღვევაა. კი, აი ბასილ დიდის 77 სხვა ნუმერაციით 91 ეპისტოლიდან ვიგებთ, რომ ერთ-ერთმა ეპისკოპოსმა მას მიმართა დახმარების თხოვნით, რომ ამომირჩიეო შენი სამღვდელოებიდან რჩეული ჭურჭელი, ასე ვთქვათ, საუკეთესო პიროვნება, ვინც შემდგომში აი ამ ჩვენი საეპისკოპოსო კათედრის მემკვიდრე შეიძლება იყოს. რომ და ბასილ დიდმა რა უთხრა მას, რომ ასე უპასუხა, რომ შესანიშნავი და კეთილგონივრულია შენი თხოვნა. Შენ ქსურს შენივე სიცოცხლეში იცოდე, ვინ წარუძღვება შენს შემდეგ ღვთის რჩეულ სამწყსოს. ნეტარ მოსესაც უნდა და ამის გაგება და შეიწყო კიდეც. Მაგრამ ახლა მძიმე დროა, ეკლესიის წინააღმდეგ აღძრული დაუსრულებელი შფოთისა და მღელვარების გამო ძლიერი მესაჭენი არიან საჭირო. სახიფათო ამ საქმის წინ დაუხედავად გადაწყვეტა, ასე რომ გადავხედე ქალაქის სამღვდელოების მთელ დას და ამოვარჩიე ყველაზე პატიოსანი ჭურჭელი ძლიერი სარწმუნოებაში, მაშ ნუ დააყოვნებ წერილის მოწერას, რომ ეს მღვდელი გამოგიგზავნო. ნუ წერილის მოწერა რატო იყო საჭირო, რომ თვითნებურად ასე ვერ გაათავისუფლებდა და ვერ გაგზავნა და იქ უნდა, ანუ ოფიციალური ბიუროკრატიული პროცედურა იყო ასეთი, რომ უნდა მოეთხოვა იქ აურ ეპისკოპოსს წერილობით, რომ აი ეს მღვდელი გამომიგზავნე, რომ ეპისკოპოსი იყოს. შენიერე, დიდი მადლობა გიორგი, ძალიან საინტერესოა. Мама Михаилს უნდა და მგონი ამ თემაზე რაღაცა ჩაემატებინა. ძალიან მცირე ჩამატებას გავაკეთებ. აი ბატონმა გიორგიმ ახსენა 1871 წელი. ეს არის უკვე გეოპოლიტიკური ცვლილებების პერიოდი ოსმალეთის იმპერიაში. ამიტომ თავისუფალი ხდება კონსტანტინოპოლის საპატრიარქო მეტნაკლებად და შემოაქვს ახალი დებულება მის ეკლესიაში. დაისტორე დამდებულებაში უკვე ხაზგასმულად ეპიტროპოსი, ეს ბოდიშით ნეტოპოტერიტისი არის უშუალო დაქვრივებული ეკლესიის მოსაყდრე. ანუ დაქვრივებული ტახტის მოსაყდრე. საყდრისა, სადაც არ არსებობს პატრიარქი. თუმცა ეკლესიის ისტორიაში ჩვენ რა გვაქვს? მაგალითად, კართაგენის ადგილობრივი კრება. ეს არის 419 წელი. პირდაპირ ნათქვამია, რომ პავთან ერთად შეიკრიბნენ ვალენტინე პირველი მოსაყდრე ნუმიდიელი და კიდევ სხვა მოსაყდრეები იყვნენ სხვადასხვა რეგიონებიდან. აღარ გავაგრძელებ ამას. შემდეგ მეექვსე კრებაში ასევე გვაქვს ჩვენ, რომ ამისა შემდგომად გარდახდეს რამოდენიმე წელი და ესე იგი ქრისტეს აქეთ ამ ადამ წელს კონსტანტინოპოლში შეიკრიბა კრება, რომელი იყო мама იუსტინიანესი, რომელისა წინამძღვარი იყვნენ თეოდორე გიორგი ხუცესნი, ივანე დიაკოლი და ადგილის ძველი აღათონ ჰრომთა პაპისანი. ანუ რამოდენიმე მოსაყდრეც კი არსებობდა, როგორც კართაგენის კრებაში დასტურდება. შემდეგ არის ძალიან საინტერესო.
მოვლენები როგორ ვითარდება. 1510 წელს, 1510 წელს კონსტანტინოპოლში ამორჩეული იქნა იერუსალიმის პატრიარქის მოსაღდრე. ირჩევენ იერუსალიმის პატრიარქს და დამატებით ირჩევენ მოსაღდრეს. ეს არის ძალიან საინტერესო. რატომ? იერუსალიმის საპატრიარქოს საყდარი არის საფრთხის ქვეშ. შემთხვევით რომ გარდაიცვალოს პატრიარქი, შეიძლება იქ სხვა გაპატრიარქდეს. იმიტომ რომ იცით რომ ლათინებმაც ალექსანდრიაში, იერუსალიმში, ხო, ანტიოქიაში თავისი პატრიარქები დანიშნეს და ამიტომ ორი ფაქტიურად აირჩიეს ორი პატრიარქი, ერთი პატრიარქი, მეორე მოსაღდრე პატრიარქი და ძალიან საინტერესოა განსხვავებულია დღევანდელი წესებისაგან გარდაცვალების შემთხვევაში ავტომატურად ხდებოდა კესარიის მიტროპოლიტი იერუსალიმის პატრიარქი. ავტომატურად. აღარ ჭირდებოდა ამას ახალი კრების მოწვევა. და კიდევ აი ძალიან საინტერესო დეტალი გვაქვს ჩვენ მე-18 საუკუნეში ნიკოდემოს მთაწმინდელმა იცით რომ მღვდელმონაზონ აღაპისთან ერთად დაწერა წიგნი რომელიც არის მართლმადებლური საეკლესიო კანონიკის კოდექსი მესაჭე და ამ წიგში ვკითხულობთ კრებების განსაზღვრებას როგორ უნდა შეჯამდეს და როგორ ერთიანმა ეკლესიამ თანხმობით უნდა მიიღოს საეკლესიო კანონები აქ წერია ყოველი შეათანხმონდა მიიღონ და დაადასტურონ სოფლიო კრებათა მიერ გასწორებული კანონების მიხედვით. კათოლიკე, ანუ იგულისხმება საყოველთაო ეკლესიის პატრიარქებმა, მთავარეპისკოპოსებმა ან მათ ნაცვალპირებმა, იგულისხმება ანტიპროსოპები. ანდაც მათი მოსაყდრების თანდასწრებით მოხდეს ყოველივე ხელმოწერა თუ არა წერილობით სახით გვიპასუხონ. აქ ყველაზე საინტერესო ამ ტექსტში რა არის, რომ ანტიპროსოპი, ანუ ნაცვალპირი, წარმომადგენელი და მოსაყდრე გამიჯნული ერთმანეთისაგან. ანუ ნიკოდემოს მთაწმინდელის ეპოქაშიც ეს ყველაზე დიდი ეს არის 1801 წელი. იმიტომ რომ 1861-ში უკვე ჩვენ ახალი ინსტიტუცია გვაქვს მოსაყდრისა, გვაქვს პირდაპირ მინიშნება იმისა, რომ მოსაყდრეები თანამოსაყდრეობენ პატრიარქთან ერთად. სხვადასხვა. ეს არნიშნავს ერთ კათედრაზე ერთდროულად ორი მდგომარეობა. ეს არნიშნავს ერთ კათედრაზე ორი, არამედ სხვა კათედრის ეპისკოპოსის დახმარებას დედაქალაქის კათედრისადმი. ასევე შეიძლება ჩვენ რომ აი ეს საეკლესიო ისტორიული საუკუნეები ერთად რო შევკრათ, მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ ასეთი რამე, რომ ჟამში, რომელიც საეკლესიო პრაქტიკაში გამოიყენება, თითქმის ყოველ მოციქულზე, 70 მოციქულზე ეს საუბარი, ასევე 12 მოციქულზე გამოყენებულია სიტყვა მოსაყდრე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. მაგალითად, 14 ივლისის სიტყვაზე აკვილე მოციქული მოხსენებულია აპოსტოლონ სინთრონს, ანუ მოციქულთა მოსაყდრე. ასევე 22 იანვარს ტიმოთე მოხსენებულია პავლე მოციქულის მოსაღდრეთ. და აქაც ნათქვამია ტიმოთეოს აპოსტოლონ სინთრონოს. ასევე მნიშვნელოვანია ფერა ფლორენციის კრებაზე, სადაც მართლმადიდებლობა წარდგა თავისი შემადგენლობით, თავისი კუთხით, ალექსანდრიის პატრიარქი ვერ ჩადის და ფილოფეოსი ალექსანდრიის პატრიარქის მოსაღდრე აწერს ხელს კრების ოქროს და ყველაზე მნიშვნელოვანია დღევანდელი დღის მონაცემები, რომელიც შეუძლია თითოეულმა ქრისტიანმა გადაამოწმოს იერუსალიმის საპატრიარქოს ვებგვერდზე. იერუსალიმის პატრიარქის მოსაღდრე არის კაპიტოლიადის მიტროპოლიტი ისიქიოსი. დღეს. ბატონ გიორგი, რეზიუმეს სახით თუ გნებავთ, სანამ გადაცემა დასრულდება, რომ დაამატოთ სათქმელი. ანუ ისტორიული წყაროებიდან ჩანს ის, რომ მოსაყდრის ინსტიტუტი ან იმავე ფუნქციების მქონე თანაშემწეები მღვდელმთავრებს ყავდათ, როგორც ბიზანტიურ პერიოდში, ასევე მღვდელმთავრებს ჰქონდათ მათი კათედრის კანდიდატის დასახელების უფლება მოციქულთა დროიდან.
გამორიცხულია რომ ეს იყოს რუსეთიდან მომდინარე პრაქტიკა, გამორიცხულია რომ ეს იყოს მონარქიული წესის შემოტანა ეკლესიაში. Da, საინტერესოა ჩვენთან, აი რა ხდებოდა საქართველოში, რა ისტორიული გამოცდილება აქვს საქართველოს. Ახლა ბიზანტიური წყაროები ასე თუ ისე გამოცემულია ბევრი წყარო და შესწავლილია საქართველოში რა ხდებოდა, აი მოკლედ მოგახსენებთ ამის თაობაზე. Აი მაგალითად, როდესაც ქართველ მღვდელმთავრებს უწევდათ დიპლომატიური მისიით უცხოეთში წასვლა, აქ ვისტოვებდნენ. ცნობილია ასეთი შემთხვევა, რომ 1772 წელს ერეკლე მეფემ ანტონ კათალიკოსი გაგზავნა რუსეთში დიპლომატიური მისიით. აი ამასთან დაკავშირებით, ერთი წლით ადრე 1772-ში გაგზავნა იქ და 1771 წლის 18 დეკემბერს ანტონ კათალიკოსმა გამოსცა ბრძანება. Და რას ვკითხულობთ აქ? ჩვენ მაგივრად ზედამხედველად განგვიწესებია ყოლად სამღვდელო მიტროპოლიტი სამთავროისა და გორისა ბესარიონი, მაშინ ბესარიონი გახლდათ, გორის და სამთავროს მიტროპოლიტი, ყოლად სამღვდელოი მიტროპოლიტი თბილისისა მიხაილ, ყოლად სამღვდელოი ნინოწმინდელ მიტროპოლიტი და 12 მონასტერთა არქიმანდრიტი საბა და დეკანოზი ანჩისხატის ეკლესიისა გიორგი. Ანუ ჩვენ რომ ანტონ კათალიკოსის ეს საბუთი ვთარგმნოთ ბერძნულ ენაზე, ზედამხედველს რო წერს აქ, ის უნდა ვთარგმნოთ ტოპოტირიტისად, იმიტომ რომ ბერძენი პატრიარქები, როდესაც მიბრძანდებოდნენ სადმე უცხოეთში, ადგილზე ტოვებდნენ ტოპოტირიტის. ყველა საინტერესო ეს ფრაზა, რომ აი რას ამბობს ანტონ კათალიკოსი, რომ ესე იგი, ახლა ჩვენ წასვლის სამზადისში ვართო, მოუცლელი ვართო და სანამ წავალთო ამ ბრძანების გამოცემისთანავე 18 დეკემბრიდან უკვე ეს უფლებამოსილება გადასცამ ზედამდგომელთა კრებას. მე ერთი წელი გადის კიდევ ვიდრე წავალ. ანუ პატრიარქი აქ არის, მაგრამ ყველა საქმეს ფინანსური საქმე იქნებოდა ეს ეკლესიისა თუ საჩივრების საეკლესიო სამართლოს თუ იმ მიმართავ და ყველაფერს განაგებს ეს ზედამხედველთა კრება, ანუ ტოპოტირიტისები, ეს რამდენი კაცი ჩამოთვალა ხო ანუ კათალიკოსმა, ესენი იყვნენ მისი ტოპოტირიტისები ამ შემთხვევაში. აქ იმყოფებოდა პატრიარქი ფიზიკურად სამწავიდოდა, მაგრამ მას ყავდა ეს ტოპოტირიტისები გვერდით. სხვა საბუთებიც არის სხვა შემთხვევაში, მაგალითად ერთ-ერთი მღვდელმთავარი თავის ტოპოტირიტის რო დიპლომატიური მისიით უნდა წასულიყო, ნაიბს უწოდებს. ეს ნაიბი არის არაბული ტერმინი და ეს ანუ უკვე არის გავლენა რო იყო ისლამური კულტურის გავლენა, თორე სინამდვილეში ეს ზედამხედველი ნაიბი თუ რაც იქნება, ხო, რაც მოიხსენიება საბუთებში, იგივეა რაც ტოპოტირიტისი. Мама, ესე იგი, ეს ტერმინი თვითონ ტოპოტირიტისი გამოიყენებოდა როგორც საერო სამხედრო ასევე საეკლესიო მნიშვნელობითაც და დღეს, როდესაც ხშირად გვეუბნებიან ოპონენტები, რომ პატრიარქმა გამოირჩია მემკვიდრე, სავარაუდოდ ეს საერო შინაარსის, ტოპოტირისის საერო შინაარსში ურევენ ამას. აი რამდენად არის თანხოდრაშიან განსხვავება, რამდენად არის საეკლესიო გაგება აი ამ ტერმინის საერო. ძალიან საინტერესოა, რომ ბიზანტიაში ტოპოტირიტისი საერთოდ არ არის ეკვივალენტური ეკლესიაში არსებული ადგილის ცველისა. ბიზანტიაში ტოპოტირიტს ყავს სამი თავი. პირველი არის სტრატიგოსი, მეორეა კლისუარხისი და მესამე თანამდებობა ძალიან საინტერესო ტოპარხისი. ტოპოტირიტისი და ტოპარხისი, ანუ ტოპოტირიტის არხი, ანუ მისი თავი, მისი მთავარი. ამიტომ, ანუ ეს უკვე საერო თანამდებობაზე, საერო თანამდებობაში. ამიტომ ტოპოტირიტისის გაგება იმ კუთხით, რომ ეს არის თითქოს მეფის ნაცვალი, ან პატრიარქის ნაცვალი, არაფრით არ შეიძლება. ტოპოტირიტისი ფაქტიურად გულისხმობდა პატრიარქის თანაშემწე მოადგილეს და აღსანიშნავია და ხაზგასასვლელია, რომ ის განსხვავდება ქორეპისკოპოსისაგან. რადგან სიტყვა ქორეპისკოპოსი, როდესაც წარმოიშვა, ის წარმოიშვა კონკრეტული ადგილის ეპისკოპოსის ხარისხად საპატრიარქო ეპარქიაში. ანუ სიტყვაზე, როდესაც იერუსალიმში საფლავს დაუნიშნეს ქორეპისკოპოსი მაცხოვრის საფლავს, ეს იყო ხოროს ბერძნულში ნიშნავს ადგილი, ეს ნიშნავს კონკრეტულად საფლავის ეპისკოპოსი. აი დღესაც საქართველოს ეკლესიაში ძალიან კარგად არის ეს გადანაწილებული, ქორეპისკოპოსები არიან საპატრიარქოში და საპატრიარქო ეპარქიაში, ანუ ცხეთათბილისში კონკრეტული
ესე იგი ფუნქციის შემსრულებელი ეპისკოპოსები, ანუ კონკრეტული ადგილის ეპისკოპოსები, ხორ ეპისკოპოსები. აი მოსაყდრე უკვე გულისხმობს უშუალო მოადგილეს, უშუალო თანაშემწეს. ანუ აქ მთავარი მომენტი რა არის? პატრიარქის ბრძანება მოსაყდრის დადგინების შესახებ არანაირად არ ისახავს მიზნად საეკლესიო კრების უფლებამოსილების შეზღუდვას. მომავალ პატრიარქს ირჩევს კრება ხმათა უმრავლესობით. მოსაყდრე ავტომატურად პატრიარქს არ ნიშნავს საქართველოს ეკლესიის მართვაგამგეობის დებულებით. მოსაყდრე თუკი მისი კანდიდატურა არ დადგება პატრიარქის არჩევნებზე, ვერ გახდება პატრიარქი. და ამათ რო ისე წარმოაჩინეს საქმე, რომ ეს მონარქიული პრინციპია და პატრიარქმა, როცა აი კერძო საკუთრება აჩუქა ასე თავისი კათედრა, თავის მოსაყდრეს, ეს რა თქმა უნდა ასე არის. ეს არის მათი ინტერპრეტაცია, მცდარი ინტერპრეტაცია. ეს იყო ძალიან ხშირად ესეთი ყვედრების საგანი, რომ თითქოს ერთ კათედრაზე ორი მდელთავარი აღმოჩნდა მას მერე, რაც პატრიარქმა მოსაყდრე დაასახელა. სინამდვილეში ჩვენ ნახეთ ძალიან ბევრი მაგალითი, რას ადასტურებს ახლა ამ ჩვენ გადაცემაში. მინდოდა რამდენიმე საკითხისთვის გვეპასუხა. პირველი საკითხი ის არის, რამდენად ისტორიულია და საიდან იღებს საწყისებს მოსაყდრის ინსტიტუტი. და ჩვენ ნახეთ, რომ მოციქულთა დროიდან მოყოლებული სხვადასხვა დროს ბიზანტიის პერიოდის შემდგომ პერიოდში, თანამედროვე ეპოქაშიც გვაქვს ჩვენ არაერთი მაგალითი ამისი და არაერთი ნიმუში, თუ რა საქმიანობს მოსაყდრე. მეორე რა საკითხი, რაც საჭირო და პასუხის გაცემას, სიცოცხლეშივე დასახელების უფლება თუ აქვს? და ნახეთ, ესაც რო უამრავი მაგალითია ამის, ანუ არაფერ კავშირში ეს არ არის რუსულ მოვლენასთან, ეს არის ძალიან მიტრო ხედვა. არც მონარქიასთან, არც რუსულ მოვლენასთან. მე მინდა კიდევ ერთ საკითხს შევეხო და ძალიან ხშირად სპეკულირებენ ამაზე, რომ 2017 წელს ნოემბერში რუსეთის ეკლესიის საეკლესიო საგარეო ურთიერთობების განყოფილების ხელმძღვანელი, როდესაც იმყოფებოდა საპატრიარქოში, თითქოს ამან განაპირობა არჩევანი პატრიარქისა სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტის შიოს გამორჩევის თაობაზე, რაც არის სრული ტყუილი. მე პირადად ვესწრებოდი თითქმის სრულ ვიზიტს მიტროპოლიტ ილარიონ ალფეევის გარდა აეროპორტიდან საპატრიარქოში მობრძანებამდე. საპატრიარქოში პატრიარქთან შეხვედრას ვესწრებოდი, შემდგომში სადილსაც ვესწრებოდი, ერთდღიანი ვიზიტი იყო და გაემგზავრა უკან. მე შემიძლია დეტალები გავიხსენო აი ამ შეხვედრისა. მან პატრიარქი დელეგაციასთან ერთად მიიწვია რუსეთში პატრიარქობის აღდგენის 100 წლისთავთან დაკავშირებულ დღესასწაულზე. ზოგადად საუბარი შეეხო აფხაზეთის თემის, აი აქ საპატრიარქოში შეხვედრისას საუბარი შეეხო აფხაზეთის საკითხის დარეგულირებას და ვიცით ჩვენ, რომ პატრიარქი ყოველ ჯერზე, როგორც კი ამის საშუალება იყო და დიალოგი იძლებოდა ამის საშუალებას, ამ საკითხს აყენებდა. აქაც ამ შეხვედრაზე დადგა ეს საკითხი და მახსოვს მიტროპოლიტმა ილარიონმა გაიხსენა პატრიარქის ბოლო შეხვედრა მოსკოვის პატრიარქთან, სადაც მან ასეთი ინიციატივა დააყენა, რომ შექმნილიყო ერთობლივი ჯგუფი, რომელიც იმუშავებდა აფხაზეთის საკითხის დარეგულირებაზე. ეს გაიხსენა და გამოთქვა მზაობა, რომ პატრიარქის ინიციატივა გაეცოცხლებინა და შექმნილიყო ეს ჯგუფი. დასახელდა პირობითად, რამდენი ადამიანი შეიძლება ყოფილიყო საქართველოს მხრიდან და რუსეთის მხრიდან. ამას მოყვა პატრიარქის მიერ მეუფე გრიგოლ კაციას დასახელება, როგორც აფხაზეთიდან წარმომავლობის მქონე მდელთავრისა, და მან გაიხსენა გვარად კაცია ასევე აფხაზეთის მთავრობაში მოღვაწე ადამიანი, და ხაზი გაუსვა ამას, რომ უბრალოდ სასურველი იქნებოდა ამ ჯგუფის მუშაობა და რაღაც თითქოს პატრიარქი გულისხმობდა
Grigol Katsios, რომელიც შესაძლოა განხილული იყო აი ამ უშა ჯგუფის მუშაობის პირობებში. Სხვა საკითხი აი ამ შეხვედრაზე არ ყოფილა, ვარ პასუხისგებელი ჩემი სიტყვის და ვიტყვი რომ ყველა ეს სპეკულაცია რომელიც ამ თემას ეხება არის მხოლოდ სპეკულაცია. Ჩვენი გადაცემა სწორედ ამას ეძღვნება, რომ ის ბურუსი რითიც სცადეს აი ამ პატრიარქის აი ამ არჩევანის შემოსვა გაიფანტოს და ცხადი იყოს. Მე მინდა კიდევ ერთი დეტალი გავიხსენო, როდესაც პატრიარქმა ეფეშიო დაასახელა მოსაყდრედ პირველი განმარტებების გაკეთება მომიწია ტელევიზიაში და მაშინ უშუალოდ პატრიარქთან მქონდა საშუალება გასაუბრების, რომ ზუსტად გადმომეცა ის შინაარსი, ის განწყობა, რის გამოც პატრიარქმა ეს გადაწყვეტილება მიიღო. Და მაშინ ჩვენ შეიძლება ყველას აღარ გვახსოვს, იყო ძალიან კომიკური ვითარება ერთის მხრივ და ნუ საოცარი მეორეს მხრივ, იმიტომ რომ ამ კომიკურ რაღაცა მსხაპრებს აყვა მოსახლეობა, მოსახლეობის ნაწილი და პროპაგანდის საგნად იქცა, რომ სეიფის გასაღები სად ინახებოდა, სადაც ესე იგი ფურცელი უნდა ყოფილიყო მოსაყდრის სახელით და ძალიან სასაცილო იყო ერთის მხრივ. Თუ არ ვიტყვით, რომ დასანანიც, რომ საზოგადოებამ სჯელობდა პატრიარქს ქამარზე ეკიდა ეს გასაღები ამ სეიფის, თუ რაიმე სხვა საიდუმლო იყო კიდევ აი ამ ფურცლამდე მისასვლელად. Და პატრიარქმა მაშინ მითხრა, რომ ამიტომ დავასახელე ის, ვისაც მე ვგულისხმობდი, რაც უნდა ყოფილიყო, თქვათ, ანდერში ჩაწერილი, ის ავდექიდა საზოგადოებას განუცხადე, რომ დამთავრებულიყო აი ეს უაზრო დავები. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. თუ მცირედით მაინც შევეწიეთ აი ამ საკითხის გარშემო ბურუსის გაფანტვას, ჩვენი მსჯელობით ძალიან მოხარული ვიქნებით. დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, კარგად ბრძანდებოდეთ. გვისმინეთ შემდეგ გადაცემებში. Thank you.